SBMG-ა მივესალმები საქმიან საზოგადოებას, ვისაც აინტერესებს ქვეყანაში, რეგიონში და მსოფლიოში მიმდინარე ამბები. დღეს მაქვს პატივი საღამოს 18 საათამდე საქმის კურსში ჩაგაყენოთ ყველა მნიშვნელოვანი მოვლენის შესახებ, რომელიც BMG-ს გუნდის აზრით დააინტერესებს გადასახადის გადამხდელებს. მაშასე, დავიწყოთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში დევდორაკში დამონტაჟებული საზომი დეტექტორიდან, რომელიც კალაპოჩი დინების მინიმალური აწევის შემთხვევაში ცვლილებას აფიქსირებს, დილის ცხრის ნახევარზე შემოვიდა სასიგნალო შეტყობინება. შემოსული ინფორმაციის საფუძველზე დაუყოვნებლივ დაიწყო ინფორმაციის გადამოწმება დევდორაკში დეტექტორიდან სასიგნალო შეტყობინების გამო და სასაზღვრო გამშვები პუნქტი დარიალიდან საპატრულო პოლიციის, საბაჟო სამსახურის, სასაზღვრო პოლიციის და გამშვები პუნქტზე, ასევე დასაქმებული ყველა პირის უსაფრთხო ადგილზე ევაკუაცია მოხდა. ტერიტორიის დათვალიერების მიზნით უკვე აფრინდა დილიდან სასაზღვრო პოლიციის ვერტფრენი, რომელშიც იმყოფებიან გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლები და გეოლოგები. იმავდროულად პრევენციის მიზნით მოხდა საავტომობილო გზის დაკეტვა სოფელ გველეთთან. მოძრაობა შეზღუდულია ორივე მიმართულებით ყველა სახის ავტოტრანსპორტის საშუალებებისთვის. შემოსავლების სამსახური დამატებით აცნობებს ყველა საქმიანს, რომ საგანგებო მდგომარეობის გამო საბაჟო გამშვები პუნქტი ყაზბეგის მუშაობა დროებით შეჩერებულია. თბილისი დღეიდან ორდღიანი ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების მე-14 ფორუმის მასპინძელია. მერიის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის ორგანიზებით დაგეგმილ ფორუმზე ჯანსაღი ქალაქის კონცეფცია, ენერგიის მოხმარება და განვითარება, მდგრადი სოციალური ეკონომიკური განვითარება, ჯანსაღი ქალაქი, როგორც მახასიათებელი და ინდიკატორი მდგრადი ტურიზმის განვითარებაში, ეკოტრანსპორტის განვითარება, ასევე მწვანე მობილობა, კლიმატის ნეიტრალიტეტი, კატასტროფების რისკების შემცირება. სხვა არაერთ თემასთან ერთად უნდა იყოს განხილული. მოვიკლავ თემატიკას აწყებული ურბანული განვითარებიდან, გაგრძელებული სატრანსპორტო პოლიტიკით, ბავშვების ადრეული განვითარებით, არქიტექტურული თემებით და ყველაფერთან დაკავშირებულია ძრად განვითარებასთან და თანამედროვე სამყაროს მთავარ დღესასწაულთან. თბილისისთვის ერთ-ერთი მთავარებას წარმოადგენს სატრანსპორტო რეფორმა, რომლისთვისაც ბიუჯეტის საკმაოდ დიდი ნაწილი იხარჯება. შევიძლია უამრავი ახალი ავტობუსი ხდება გარემონტება მეტროს შემადგენლობების, ასევე იქნება უამრავი ახალი მწვანე სივრცე და ხდება რეაბილიტაცია ძველი სივრცეების. ძალიან მნიშვნელოვანია ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით და ზოგადად ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში დედაქალაქს აქვს განსაკუთრებული როლი. განსაკუთრებული როლი აქვს სამშენებლო მიმართულებას და თქვენ ხედავთ, როგორ ვითარდება ქალაქი ამ მიმართულებით. ჩემთვის, როგორც ქალაქის მერისთვის, მნიშვნელოვანია ის, რომ ქალაქის ურბანულად სწორად განვითარება მოხდეს. შეერთებული შტატები საქართველოსთვის ფინანსური დახმარების გადახედვას არ გამორიცხავს. ამის შესახებ სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერის მეთიუ მილერის გუშინდელი კომენტარიდან ირკვევა, რომელიც მან ტრადიციული პრესბრიფინგისას გააკეთა. მისივე თქმით, ვაშინგტონმა საქართველოსთან კავშირების გადახედვის შესახებ რუსული კანონის მიღების საპასუხოდ დაახლოებით ორი კვირის წინ განაცხადა. როგორც მან აღნიშნა, აქ საუბარია პოლიტიკის სერიოზულ გადახედვაზე და ეს არ არის მხოლოდ რიტორიკა. ეს ეხება დახმარების ოდენობას, რომელსაც ჩვენ ვუწევთ საქართველოს. დაახლოებით 380 მილიონი დოლარი დაიგეგმა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში. ეს გადახედვის პროცესშია. საუბარია პოტენციურ სანქციებზე, სავიზო შეზღუდვების პოლიტიკაზე, რომლის შესახებაც ჩვენ ორი კვირის წინ გამოვაცხადეთ და რომელსაც ახლა ვსწავლობთ, როდის და როგორ განვახორციელოთ. ასე რომ ნახავთ და ჩვენგან მეც მოისმენთ ამ საკითხზე. კომუნიკაციების ეროვნული კომისია კი დღეს მობილური საკომუნიკაციო მომსახურების ბაზრის სეგმენტზე კონკურენციის კვლევასთან დაკავშირებით საჯარო მოსმენას გამართავს. ხლომაზე ევროკავშირის ექსპერტების ჩართულობით ჩატარებული კვლევის შედეგებს განიხილავენ, რომლის მიხედვითაც კომპანია მაქტიკომი მნიშვნელოვანი საბაზრო ძალაუფლების მქონე ოპერატორად არის მიჩნეული. აღნიშნული კვლევის რეკომენდაციაა, რომ მაქტიკომს ახალი ვალდებულებები დაუწესდეს. მათ შორის კომპანიამ ყველა მსურველი ოპერატორი საკუთარ ქსელსა და ინფრასტრუქტურაზე უნდა დაუშვას. გაითვალისწინებს თუ არა კომისია კვლევის მთავარ რეკომენდაციას და დაუწესდება თუ არა სატელეკომუნიკაციო ბაზრის ყველაზე მსხვილ მოთამაშეს ახალი ვალდებულებები. დეტალები ჩვენს მომდევნო გამოშვებებში.
იანვარ-მაისის მონაცემებით კი თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების დატვირთვა გაიზარდა. აეროპორტების მმართველი კომპანია ტავ ჯორჯიას ინფორმაციით, თბილისის საერთაშორისო აეროპორტის მზარდნაკადი 34%-ით გაიზარდა. 2024 წლის იანვარ-მაისში თბილისის საერთაშორისო აეროპორტი 1.700.000 მგზავრს მოემსახურა, 2023 წლის ანალოგიურ პერიოდში კი 1.245.887 მგზავრი იყო. რაც შეეხება ბათუმის საერთაშორისო აეროპორტს, აქ მზარდნაკადი 20%-ით გაიზარდა. ტავ ჯორჯიას მონაცემებით, მიმდინარე წლის 5 თვეში ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი 224.891 მგზავრს მოემსახურა, 2023 წლის 5 თვეში, ანუ ანალოგიურ პერიოდში 167.294. წლის ივნისში მთავრობას საწვავის შესყიდვა გაუიაბდა. სახელმწიფო შესყიდვების აგენტოს ინფორმაციით, ივნისში მაისთან შედარებით შესასყიდი ფასი ბენზინზე 15 თეთრი, დიზელზე 12 თეთრით არის შემცირებული. კონსოლიდირებული ტენდერის თანახმად, მიმდინარე თვეში ლიტრ ბენზინზე მთავრობა 2.97 თეთრს გადაიხდის. მაისში ამ ტიპის 1 ლიტრის საწვავის ყიდვა ბიუჯეტს 3.12 თეთრი უჯდებოდა. ტენდერში გამარჯვებული ვისო პეტროლიუმი ჯორჯია, რაც შეეხება საწვავის სხვა ტიპებს. ივნისის კონტრაქტით 1 ლიტრი პრემიუმ საწვავის ბენზინის ღირებულება 2.79 თეთრია, ის მაისში 2.84 თეთრი იყო, აქ გამარჯვებული რომ პეტროლ საქართველოა. ევრორეგულარის ფასი არსებულ მდგომარეობაში 1 ლიტრზე 2.67-ია, მაშინ როცა მაისში ეს მაჩვენებელი 2.81 თეთრი იყო. სხვაობა 14 თეთრია, ტენდერში გამარჯვებული სოკარ პეტროლიუმ ჯორჯია. ევროდიზელის შემთხვევაში კი გამარჯვებული სამ პეტროლიუმ ჯორჯია და 1 ლიტრის შესყიდვა 2.64 თეთრი ჯდება მთავრობისთვის. მოკლედ ასე, ყველა ნავთობ იმპორტიორზე გადანაწილდა შესყიდვები და მთავრობამ არც ერთი მსხვილი მოთამაშე არ დატოვა უკმაყოფილო. და მნიშვნელოვანი ინფორმაცია ამავე თემაზე, რასაც წლებია ელის მათ შორის საქართველოს და მთელი რეგიონის ბაზარი. კომპანია სოკარის კუთვნილი ჰეიდარ ალიევის სახელობის ბაქოს ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა ევროხუთის ეკოლოგიური სტანდარტების შესაბამისად საავტომობილო ბენზინის წარმოებას მიმდინარე თვეში, ანუ ივნისში დაიწყებს. ქარხანამ ევროხუთის სტანდარტებით დიზელის საწვავის წარმოება 2023 წლის მაისში დაიწყო, ხოლო 2024 წლის ივნისში ევროხუთის სტანდარტების მიხედვით საავტომობილო ბენზინის წარმოებას იწყებს. სოკარის ცნობით, ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის რეკონსტრუქციისა და მოდერნიზაციის ფარგლებში წელს იზომერიზაციისა და MTBE-ის ბლოკი შევიდა ექსპლუატაციაში. ამჟამად ქარხანა მოდერნიზაციისა და რეკონსტრუქციის ფართომასშტაბიან პროექტს ახორციელებს, რის შემდეგაც ის კასპიის რეგიონის ყველა სახის ნავთობის გადამუშავებას შეძლებს. ვიდრე აზერბაიჯანული ევროხუთი საქართველომდე მოაღწევს, შეგვიძლია იმით გავიხაროთ, რომ ჭიათურაში მყოფი საქმიანები 4 მაისიდან 3 თვით სასარგებლო წიაღისეულის მოპოვება ლიცენზიის გარეშე იქნება შესაძლებელი. ანუ ლიცენზიის აღება აღარ მოგიწევთ 3 თვის განმავლობაში. ეს მთავრობის განკარგულების მიხედვით საზოგადოების ინტერესების გათვალისწინებით მოხდა შიდა ადგილობრივი მნიშვნელობის გზების სარეაბილიტაციო სამუშაოების განხორციელების მიზნით. ჭიათურის მუნიციპალიტეტი, როგორც გითხარით, 3 თვით თავისუფლდება სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების ლიცენზიისგან და ეძლევა უფლება მოიპოვოს 3000 კუბური მეტრის სასარგებლო წიაღისეული დადგენილ საზღვრებში. თავის მხრივ, ჭიათურის მუნიციპალიტეტი ვალდებულია, რომ გააკონტროლოს, რათა წიაღისეულის მოპოვება მხოლოდ განკარგულებით დადგენილი მიზნებისთვის მოხდეს და მოცულობებიც კაცრად იყოს განსაზღვრული. მუნიციპალიტეტი ასევე ვალდებულია სასარგებლო წიაღისეულის ვადის გასვლის შემდეგ ორი კვირის ვადაში წარუდგინოს მინერალური რესურსების ეროვნულ სააგენტოს ინფორმაცია მოპოვებული წიაღისეულის ოდენობის შესახებ. კიდევ ერთ სამთავრობო განკარგულებაზე გიყვებით. სამედიცინო დაწესებულებათა რეაბილიტაციის და აღჭურვის 2024 წლის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში 37.100.000 ლარი გამოიყო. ირაკლი ყობახიძის მიერ ხელმოწერილი დადგენილების თანახმად, კომპონენტების მიხედვით ბიუჯეტით გათვალისწინებული 8.000.000 ლარი საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის საჭიროებისთვის საპროექტო სარემონტო სამშენებლო სამუშაოების შესყიდვისთვის მიემართება. დადგენილება ძალაში 4 ივნის შევიდა. ასევე თემატურად ამ კვირაში საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში განიხილეს რა მთავრობის დადგენილებები, რომელიც აქტიური ფარმაცევტული ინგრედიენტებისა და მზა ფარმაცევტული პროდუქტების საქართველოში იმპორტის ახალ სტანდარტს აწესებს. მოკლედ, არსებობს მოსაზრება და მაღალი ალბათობით აი ამ დადგენილების მოთხოვნების შექმნის მნიშვნელოვან შეფერხებებს ფარმაცევტული პროდუქტების იმპორტიორებისა და წარმოებისას. და აი ამ პრობლემების ფონზე მთავრობამ გადაწია
დადგენილები თასამოქმედებელი თარიღი და მეორე მხრივ აქტიურდება კონსულტაციები ბიზნეს და ხელისუფლებას შორის აი ამ დადგენილების მოდიფიცირებაზე იმგვარად რომ არ დაზიანდეს არც ბიზნესის და არც სახელმწიფოს ინტერესები. რა ეტაპზეა დადგენილების განხილვა და აქვს თუ არა ბიზნესის მოთხოვნებს გათვალისწინების პერსპექტივა მთავრობის მიერ? გავესაუბრებით ლევან გოგიბერიძეს. საქმიანი საზოგადოება კარგად იცნობს ბატონ გოგიბერიძეს, ის საქართველოს ფარმაცევტა ასოციაციის ხელმძღვანელია და მასთან ინტერვიუ შედგება 4-ის ნახევარზე საქმის კურსის დღის გამოშვების შემდეგ. დაცხადია საქმიანები ჩვენ BMG-ზე, სადაც 24 საათი საქმის კურსი ჩაგაყენებთ ქვეყანაში, რეგიონში და მსოფლიოში მიმდინარე მთავარი ამბების შესახებ. დარჩით საქმიანები. Bolonde, SBMG.